დღეს საზოგადოება შეიკრიბა იმის გასაპროტესტებლად, რაც იგეგმება საკრებულოს სხდომაზე. აპირებენ გამგებლის გადაყენებას და ისევ ნაციონალური რიგებიდან სხვა პიროვნების მოყვანას, რომელიც ყოფილი დეპუტატი იყო რაიონის. ამის გამო საზოგადოება უკმაყოფილებას გამოხატავს და დარბაზი იქ სადაც სხდომა უნდა ჩატარდეს დაიკავეს, იმიტომ რომ ხალხმა იბრძოლა, იშრომა და თავისი ამის შედეგების ასე ვთქვათ, უნდათ რეაბილიტაცია იმისი, რაც წარსულში ხდებოდა, შემდეგ რო აღარ განმეორდეს და მათ მიაჩნიათ, რომ დღეს ახალი მოსული ნაციონალი იგივე კურს გააგრძელებს რაიონისათვის. ეს არის წმინდა საზოგადოება, არც ერთი პოლიტიკოსი აქ მოსული არ არის. მე თვითონაც გახლავართ ერთ-ერთი სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელი არასამთავრობოდან და შეუერთე ამ ხალხს. ყოფილი დეპუტატი, ამჟამად უკვე ყოფილი დეპუტატი კახა გეწაძის გამგებლა დანიშნა საპროტესტო საზოგადოებაში. რატომ ხართ? იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა არის ხო? არის სხვადასხვა მიზეზები. უპირველეს ყოვლისა ის, რომ რამოდენიმე ხნის მანძილზე, ბოლო ერთი წლის მანძილზე ეს კაცი ამ საზოგადოებას არც დანახვებია, თორემ რომ მათი პრობლემების გადაწყვეტაზე საერთოდ არ უფიქრია. ეს არის ძირითადი მიზეზი ამ საზოგადოების აქ შეკრების ამისთვის. სავარაუდოდ აპირებენ, რა ქვია, გამგებლის შეცვლას. და ვინ მოიაზრება ახალ გამგებლის? ყოფილი დეპუტატი კახა გეწაძე. რატომ ხარ კახა გეწაძე? კახა გეწაძე როცა იყო ესა რაიონის დეპუტატი, არაფერი არ გაუკეთებია ამ ხნის განმავლობაში და ეხლაც ვერაფერს ვერ გააკეთებს მაგ. საკრებულოს ირჩევს დღეს რაიონის გამგებელს, ზესტაფონის რაიონის გამგებელს, რომელიც იყო ჩვენი პირველი დეპუტატი ამ რაიონში, სანამ ახალი დეპუტატი იქნებოდა. თუ კი დეპუტატი შევცვალეთ, ის იმიტომ შევცვალეთ, რომ არ მოგწონდა, ხო? და მე მგონი ეს პიროვნება არც გამგებლად არ მოგვეწონება. დიახ, ჩვენი განცხადება არის მომზადებული, ჯერ არ გვიანდება, ჩვენ საკრებულოს სხდომის დაწყებამდე აუცილებლად შევიტანთ განცხადებას და დავაყენებთ ჩვენ კანდიდატურას. ანუ ამ შემთხვევაში ორი კანდიდატურა ექნება, თქვენი და კახა გეწაძის. დიახ, ალბათ ორი. მე ყოველ შემთხვევაში ვაყენებ ჩემ კანდიდატურას, კახა გეწაძის არ ვიცი. უმეტესობა საზოგადოებამ მისის თუ რა მოხდა ზესტაფონში, რის გამო დავტოვე მე და ნახევარი ჩემი პერიოდი გავატარე ზესტაფონში, ეს იყო ის, რომ პრობლემა იყო გუბერნატორთან, რომელიც მეწინააღმდეგებოდა, კერძოდ ეს წინააღმდეგობა იყო იმის გამო, რომ ის პროექტები, ის დაგეგმილი საქმეები, რომელიც ჰქონდა ზესტაფონში დაგეგმილი და რასაც ვანხორციელებდით და პირნათლად ვაკეთებდით, მან რატომ დღეს დაიწყო ამის დაბლოკვა, ყველანაირად ხელს გვიშლიდა, რომ ჩვენი უფლებამოვალეობები შეგვესრულებინა ზესტაფონის რაიონში და მას ყავდა მოკავშირეები ზესტაფონში, ეს იყო აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი კაცები. გუბერნატორი ბატონი მაქაც არია. კაცარია და პირველ პირებზე შეიძლება ვიგულისხმოთ, რომ ეს იყო გივი არაბიძე, ვალერი თელია და ავთანდილ დარდაგანიძე? რამოდენიმე კაცი გივი არაბიძის თამადობით. საკრებულოს სხდომა დაიგეგმა ფარულად ნაციონალური მოძრაობის ისევ ერთი ჯგუფის მიერ, რომელსაც შეცდომაში შეყავს დანარჩენი წევრები საკრებულოსი. სხდომა დღეს დაიგეგმა კანონ დარღვევით, ამიტომ პროცედურული დარღვევები აქვს ძალიან ბევრი. ეხლა გამოვიდა ინფორმაცია, რომ გადაიდო 1 საათი დამირეკა აპარატის თანამშრომლებმა. მე ვფიქრობ, თვითონ მოიქციეს თავი უხერხულ მდგომარეობაში, არასოდეს საკრებულო აქ არ ყოფილა თვითმმართველი, ეს იყო ბუტაფორია და ემორჩილებოდნენ გავლენიანი პირების დირექტივებს. ვფიქრობ, ისევ გავლენიანი პირების დირექტივებზე არიან დღესაც დაყრდნობილი და აღმოჩნდნენ ძალიან უხერხულ მდგომარეობაში, რაც არ ეკადრება ზესტაფონს. მოდი დავწეროთ. თუ თქვენ ჯიუტად გაიტანთ მაინც ამ საკითხს, მომზადებელ საკითხს, არის სამართლებრივი ბეკეტები და მე უნდა მადლობა უთხრა ქართულოსების წარმოდგენობას და მთელ საზოგადოებას, რომლებმაც თქვენს რომ ჩვენ არ გავიმეორებთ სამტრედიის პრეცედენტს, არ იქნება ხიცი დამოკიდება და მოძებნილია სამართლებრივი ბეკეტები, რისი ძალითაც შეჩერდება ახლა დარჩეული თუ აირჩევთ გეუბნებით კანდიდატის უფლებამოსილება და ვალდებული ხება საკრებულოს თავმჯდომარე დროებით მოვალეობის შემსრულება გამგებლის დავალოს მის მოადგილეს. 28 წევრიდან 21 წევრის განცხადება გახლავთ? შეუძლია დააფიქსიროთ ტელევიზიებმა? ხო, უნდა გახლავთ.
გამგებლის თანამდებობაზე ბატონი კახაგეძაძის კანდიდატურის გამხედვის შესახებ. არის ასეთი რაღაცა, თითქოს ბატონი კახას კანდიდატურის საკითხი შეთანხმებული იყო ქართულ ოცნებასთან. ამაში ალბათ მე მგონი ბატონი კახას დამეთანხმება, რომ ეს არ არის მართალი, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ჩვენი კანდიდატურა და ამით მინდა დავამტკიცო, რომ ჩვენ სულ სხვა სუჭერთ ხარს და ქართულ ოცნებასთან ამ კანონგარე არავითარი შეხების წერტილი არ აქვს. მე გამზადებული მქონდა ჩემი განცხადება, გამზადებული მქონდა აბსოლუტურად ჩემი საბუთები, მაგრამ ვინაიდან მარტო მე კი არა, ამ ქალაქში არის სხვა პოლიტიკური ძალებიც. კანონის შესაბამისად არ არის აუცილებელი ადამიანი იყოს პარტიის წარმომადგენელი, უბრალო ზესტაფონისაც აქვს იმის უფლება, მოვიდეს და თავის კანდიდატურა დააყენოს. მაგრამ თქვენ ეს უფლება მეც სხვა პოლიტიკურ ძალებსაც და ყველა ზესტაფონელს მოუსმენთ. ამიტომ აი ამ გამზადებულ საბუთებს მე არ შემოვდივარ ამ კანონობაში და არ გადმოგცემ თქვენ და არ ვაყენებ ჩემ კანდიდატურას. მე გთხოვეთ, დელიკატურ ფორმაში გთხოვეთ, რომ ყურად იყოთ ის, რასაც ხალხი ამბობს. ამ ხალხის არჩეული ხართ თქვენ. მე გთხოვთ კოლეგებს, პირველ დაპირისპირებაში ნუ გადავდით ამ საკითხს. მე შევიტან ახალი თავმჯდომარე მოდის საკრებულოს ახალი თავმჯდომარე. მე შევიტან ტექნიკურ მაბადიებს მომისმინეთ. სამპრედიაში არ მომხდარა. შემოვარდა უხეშად ბატონი მინაშვილი საკრებულოს ხდომაზე. იგი ჩაერია უხეშად საკრებულოს მუშაობაში, დაუჯდა თავმჯდომარეს გვერდით და მისი დირექტივებით თავმჯდომარემ გამოაცხადა პერერივი. პერერივამდე მინდა ვთქვა, რომ საკითხთან დაკავშირებით ჰქონდა პროცედურულ და სამართლებრივ კოლაფსთან დაკავშირებით ჰქონდა აღებული სიტყვა. გამოაცხადა საკრებულოს თავმჯდომარემ პერერივი. პერერივის შემდეგ ითაცმირეს და ალბათ და მაქვს ამის ლეგიტიმური ვარაუდი, რომ მინაშვილისვე დავალებით ის გამოვიდა, განაცხადა, ვინ არის თანახმაო და არ დაუთვლიათ ხმები. მე ხმების აწეულს ვერ ხედავდი და
საკრებულოს თავმჯდომარემ თავად ერთპიროვნულად ჩათვალა, რომ მიცემულია თანხმობა და თქვენ წარმოიდგინეთ. თანხმობა მიცეს თანამდებობაზე დანიშნვას, რომელზეც ვაკანსია არ გამოცხადებულა. საკრებულოს თავმჯდომარემ გამგებლის გათავისუფლების სახე ბრძანების გამოუცემლად იმავე თანამდებობაზე დანიშნა ახალი გამგებელი. ეს არის უხეში დარღვევა ადმინისტრაციული კოდექსის, რაც ბათილობის საფუძველია. ინფორმაცია მქონდა, მე ვესწრებოდი საკრებულოს ხდომა, საკრებულოს ხდომა არის საჯარო და ქართული ოცნების წარმომადგენლები ყველა მიმართულები ძეწვლას ახდენენ თვითმმართველობებზე, დემოკრატიულ ინსტიტუტებზე. და ამ სახელმწიფომ, ამ 9 წლის განმავლობაში იმიტომ არ აღშენა დემოკრატია, რომ ვიღაც ადამიანებმა მთლიანად ფესვებში მოთხარონ ეს განვითარება. ამიტომ მე ვესწრებ, ეს არის საჯარო ხდომა, მე ამ ხდომას დავესწრები ბუნებრივად და ძალიან მაინტერესო რა გადაწყვეტ საკრებულო. ყველა უნდა იყოს ისეთ ადგილას, რომ ერთ დაძახებაზე აუცილებლად შევიყაროთ თავი აქ. თუ ჩვენ ეს დავთმეთ, ესე იგი ადვილად იქნება. ამიტომ თქვენ შეგიძლიათ ახლა თქვათ, წახვიდეთ, ჩვენ სარჩელს მივიტანთ და ყურადღებით იყავით, ელოდეთ ჩვენ განკარგულებას და შევიყაროთ თავი და სასურველი იქნება, რომ ამაზე მეტი შეიყარება. აბა თქვენ იცით.